모기 싸움에 비트코인 커버해봐. საინტერესო თულები დადეს ამ ბოლო დროს. ეხლა სწორედ ეს მჭირდებოდა, აი ეს სამკუთხედის გამოჩენა, რომ აგიხსნას თუ რატომ მისდევს მდედრი ენერგია მამრს. ჩვენ ვიცით, ანუ სიმბოლოებში და სიტყვებშია ყველაფერი აბსოლუტურად. პირველად იყო სიტყვა, შემდეგ ამას მოყვა წმინდა გეომეტრია, რომელშიც აისახა, ვიცით, რომ გეო არის თვითონ დედამიწა, ანუ მიწა, და გეომეტრია არის მიწის გამზომველი, ანუ ამ დედამიწის, არა მხოლოდ დედამიწის, არამედ თვითონ წმინდა გეომეტრია, რაშიც არის მთელი ამ სამყაროსეული, როგორ გითხრათ, სიბრძნე ჩაქსოვილი. კარგი, გადავიდეთ ახლა რაზე. თქვენ ხედავთ, რომ სამკუთხედი ნახე, რა შვება წვერს ზოგჯერ დაბლა, აქცევს ზოგჯერ მაღლა. და მინდა გითხრათ, რომ სწორედ ამ გეომეტრიული სიმბოლოების მეშვეობით ჩვენ ვიცით დავითის ვარსკვლავი, რომელიც აქვთ მითვისებული უდეველებს, ერთმანეთში ჩამჯდარი სამი სამკუთხედი, ხომ? ერთი მაღლა და მეორე ქვემოთ მიმავალი. ეს ნიშნავს დედრისა და მამრი ენერგიების დაბალანსებას და გაწონასწორებას. ეხლა ნახეთ, რატომ მისდევს მდედრი ყოველთვის მამრს, ანუ რატომ არის გამცემი ყოველთვის მიმღების დევნაში, ანუ უკან დევნაში, ხომ? იმიტომ, მეგობრებო, რომ ეხლა ვეკითხვით, ნახეთ, დააკვირდით ფორმასაც დააკვირდით. ქალური ენერგიები, ანუ რომელიც აქვს დედრ არსებას, ხომ? ქალს, რომელსაც აქვს მაგალითად მუცელი, მკერდი, გამოწეულია, ხომ? ეს რას გვანიშნებს? ახლა იმას გვანიშნებს, რომ ნახეთ, ტყუილად ღმერთს არაფერი შეუქმნია და ტყუილად ისე არაფერი არ შექმნილა. პლუს ენერგია, რომელიც აქვს მდედრს, მდედრი, რომელიც გასცემს, იმიტომ რომ ის პლუს ენერგიაშია, და მინუსი, რომელიც იღებს, რომელიც ყოველთვის ფიქრობს, რომ უნდა გაიქცეს. ანუ მდედრი ენერგია არის ასეთ ენერგეტიკაში, და ეს ენერგეტიკა არის ის, რომ მას აქვს ყოველთვის იმის შიში, რომ რაღაცას დაკარგავს, რაღაცა დანაკლისი ექნება. აი მაგალითად, მამაკაცები, რომლებიც ქალებს ტოვებენ, ხშირად ქალი ვარდება სასოწარკვეთილებაში, დეპრესიაში, იმიტომ რომ მან ვერ გაუმკლავდა იმ შიშს, რომელი შიშიც არის გამომდინარე იქიდან, რომ ჩვენ პროგრამაში დევს, ანუ არ ვიცი ეს პროგრამები ვინ მოიგონა, მაგრამ თავისით გაჩნდა შეიძლება. ყოველ შემთხვევაში ეს დაცემული სულის ენერგიიდან გამომდინარე პროგრამებია. ნახეთ, არა ახლა მოგატყობეთ, როგორ, არ ვიცი საიდან გაჩნდა, მაგრამ მაგებს მე ველაპარაკოთ. დაცემული ენერგია, რომელიც არის შიშის მდგომარეობაში, ქალბატონებში ძირითადად, რომელიც გასცემენ სიყვარულს, გასცემენ მატერიას, გასცემენ, ნახეთ, არ წარმოიქმნებოდა არც ერთი არსება ამ დედამიწაზე, თუ არ გასცემდა ქალბატონი თავისი სხეულიდან იმ პროცენტს, რამდენი პროცენტიც გაიცემა ორსული ქალის მდგომარეობაში. მამაკაცი სუთავიდან ძალიან პატარა მცირე დოზით გასცემს, და შემდეგ ის იზრდება ქალში, რომელიც, რა თქმა უნდა, შემდეგ ადამიანის სახით მოვლენება ამ დედამიწაზე. ეს ძალიან საინტერესო პროცესია, და ამ პროცესის დროს, როდესაც მე ორსულად ვიყავი, მეგობრებო, პირველი ორსულობის დროს გამიჩნდა ეს კითხვა, რომ აი რა არის ეს პროცესი, როგორ მაინტერესებს. მართალია ვიცით, რომ ყველა ამ კარიდან მოведით, მაგრამ გაქვს თუ არა გათავისებული ეს რა პროცესია? არა. მე ეს პროცესი მხოლოდ მესამე ორსულობის დროს გავიაზრე, მეგობრებო. ეს ძალიან რთული პროცესი იყო, და მე ძალიან დიდი ძალისხმევა დამჭირდა იმისათვის, რომ გამიაზრებინა რა პროცესია, რა საოცარი პროცესია, ანუ რა ღვთიური პროცესია, ხომ? როდესაც ქალი წარმოშობს სიცოცხლეს არაფრისგან, ანუ არაფრისგან, თითქმის არაფრისგან გამოდის, სადღაცა რაღაცა იყო, შემდეგ მან გაიარა სპერმა, გაიარა ქალის სხეული, და შემდეგ მოვიდა ის ადამიანის სახით. ძალიან საინტერესო პროცესი, ამას თუ გაიაზებ შენ, ჩაწოდები ღმერთის არს.
მამაკაცი რომელსაც არ აქვს ეს პლუს ენერგია, მას არ აქვს ამის შიში რომ რამეს დაკარგავს. მამაკაცი გამუდმებით ამ პროცესშია რომ ის მიიღებს. არ გეგონოთ რომ მამაკაცები ხო მხოლოდ მამაკაცებად იგულისხმებიან, ძალიან ბევრი მამაკაცი დადის მდედრი ენერგიით. ანუ არ გეგონოთ ის რომ ეხა მე სქესის შეცვლას უწყობ ხელს, არამედ უბრალოდ გეუბნებით ადამიანში რა ხდება. ძალიან ბევრი ადამიანი მამაკაცი, რომელიც არის გადაჭარბებული მდედრ ენერგიაში, ანუ მისი ენერგიები ჯერ არ არის გაბალანსებული და დაბალანსებული, მას უწევს ამ შიშის ქვეშ ყოფნა, რომ რაღაცას დაკარგავს, ვიღაცას დაკარგავს, ამ ქალბატონს დაკარგავს. ასევე ქალებს უწევთ იმის შიშის ქვეშ ყოფნა, რომ ვიღაცა მამაკაც დაკარგავს. ხო, ნუ როგორც ჩვენ წინა ვიდეოებში ველაპარაკეთ, სინამდვილეში გამთლიანებული სული აღარ არის ნებაში. ანუ მას აღარ აქვს ეს შეგრძნება, რომ ვინმეზე უნდა რომ იყოს მიბმული, ხო? ძალიან საინტერესო პროცესი, ხა ეს სამკუთხედები ნახეთ, როგორ მოძრაობენ ქალიც და მამაკაციც. აი სწორედ ამ მოძრაობაში ხან არის მდედრული ენერგიის ველში, ხან არის მამრული ენერგიის ველში, ხო? აი სწორედ ეს პროცესი თუ გაიაზრებ შენს თავში და გააბალანსებ და დავითის ვარსკვლავს დაიჭერ. ანუ აღარ იმოძრავებ, არამედ უკვე ორივე გექნება. და ორივეში იქნები ერთდროულად, ანუ შუა წერტილს იპოვი, მაშინ მიხვდები მეგობრებო, რომ შენ აღარც გეშინია. აღარც ვინმესგან ამეს მოელი. არამედ შენ ხარ შენ განუმეორებელი ერთადერთი და შენ ყველა შენს გარშემო ვინც არის, მასზე ზემოდან კი არ უყურებ, შენ ხედავ რომ ის ყველა შენ ხარ. დაცემული ბუნებაც და განხრთობილი ბუნებაც შენ ხარ. და როდესაც შენ დავითის ვარსკვლავში ხარ, აი ეს რომელიც მიითვისეს იუდეველებმა ეს ვარსკვლავი და აზრზე რო არ არიან ალბათ ძირითადად რას ნიშნავს ეს დავითის ვარსკვლავი, მინდა გითხრა რომ შენ უკვე ახლოს ხარ იმ ცნობიერებასთან, რასაც ქვია განღმრთობა. შენ უკვე როგორც საჭიროა ისე გასცემ, როგორც საჭიროა ისე იღებ. შენ აღარ გაგშიში, რომ ვინმეს დაკარგავ, ან რამეს დაკარგავ, ან ვინმე ზედმეტად შენ რამეს თავს მოგაბეზრებს. აი ამის შიშიც აღარ გექნება. ქალების უმრავლესობა უშვებს ამ შეცდომას, რომ კაცებს, რომლებიც მათ ტოვებენ, ანუ მიდიან მათგან, მთელი წლების მანძილზე მათ მისტირიან. იქნება ეს ფიზიკურად დატოვება, თუ იქნება ეს თუნდაც გარდაცვალებით დატოვება, ხო? გარდაცვალებით დატოვების დროს, ანუ მეგობრებო, ქალები, რომლებიც მუდმივ შავებში არიან ჩაცმული, ეს არ გეგონოთ, რომ არის მსახურება და ეს არის როგორ გითხრათ, როგორც ამბობენ ხოლმე, შეინარჩუნა, რა შეინარჩუნაო, სიწმინდე შეინარჩუნაო. შავები გაიხადე, რა საჭიროა შავების ჩაცმა? არ არის საჭირო შავების. შავების შენ სხვა ენერგიას პარავ, როცა შავები გაცვია, იცით? ანუ შენ თუ ისედაც ბევრი ენერგია გაქვს შენში და კიდე შავი გაცვია, წარმოიდგინე, შენი ორგანიზმი გადაიწვევა, ანუ შენი ორგანოები დაზიანდება. შენ თუ ზედმეტი ენერგია გაქვს ორგანიზმში და ამას ჯერ ვერ მიმხვდარ ხარ, ხო? გეწება იქ ავადმყოფობები, აუცილებლად, რომ შენ არ გასცემ. შენ რაც გევალება როგორც ღთიურ სულს, არაკეთებ შენ მისიას არასრულებ. ანუ მომხოჭელობაში ხარ, ხდები? გაუცნობიერებელ მომხოჭელობაში ხარ, იმიტომ რომ შენ თუ ზედმეტი ენერგია გაქვს, ესე იგი შენ იმას იღებ, რაც აღარ გჭირდება და გამოდის რომ აზიანებს შენს ორგანოებს და შენს სხეულს. და აქედანაც არის გამომდინარე დაავადებები, ძალიან ბევრი დაავადებები, რომლებიც ჩნდება ორგანიზმში. ამიტომ არის ახლა რას დავაკვირდი მეგობრებო, იცით? რამდენჯერმე მომიწია ბერნიკოლოზის კართან მისვლა რა და იქ დავაკვირდი ერთ რამეს. ესე იგი ადამიანები, რომლებიც მიდიან აქ ამ ადგილზე ბერნიკოლოსთან, არსებობენ ადამიანები მაღალი ენერგიის, არსებობენ ადამიანები ძალიან დაბალი ენერგიის, ანუ ვიბრაციებზე. როდესაც ისინი ერთმანეთის გვერდით დგებიან, ის ენერგიები გინდა არ გინდა ბათილდება, ანუ თანაბრდება.
ანუ თავის ადგილს პოულობს, ხდები ის ვიბრაცია ჯდება იმ დონეზე, რომ არც ერთ საზიანებს და არც მეორეს. ანუ მაღალი ვიბრაციის ადამიანები, რომლებიც უკვე თავის თავს ჭამენ იმ მაღალი ვიბრაციებით, ხომ? აღარ ვერ გასცემენ იმას ენერგიას იმ ადგილზე დგომით, სწორედ იმათ უყოფენ და უწილადებენ, უნდათ თუ არ უნდათ, გაუცნობიერებლად, რომლებთაც ჭირდებათ ეს ენერგია. აქედან გამომდინარე ძალიან ბევრი იკურნება და ძალიან ბევრი მადლობელი რჩება ბერ ნიკოლოს. ხო, ნუ ახლა ეს ვინც ამ ჭრილში უყურებს და არ ესმის ეს ენერგიები და ვიბრაციების მოქმედება როგორ ხდება სამყაროში, ის რა თქმა უნდა აწერს ბერ ნიკოლოს, რომ მან განკურნა, მაგრამ სინამდვილეში ფაქტი სახეზია, რომ მის გამო მივიდა ადამიანი იქ და გამოდის ასეც თუ ისეც გამოდის, მან განკურნა კი, იმიტომ რომ მიზეზი იყო ის, ვისთვისაც მივიდა იქ ადამიანი, მაღალ ვიბრაციულიც და დაბალ ვიბრაციულიც. ასე რომ მეგობრებო, ჩვენ არც ერთ ადამიანს არ უნდა დაუკარგოთ მისი თვისება და არც ერთ ადამიანს არ უნდა მივაწეროს ზედმეტი, რაც არ არის მასში, ხო? შიშებისგან განთავისუფლება, ეს არ არის შიშისგან განთავისუფლება, რომ მე შინია სახლი არ დამეწოს, მე შინია არ ფეხი არ მომტყდეს, მე შინია, აი ესეთი შიშებისგან განთავისუფლება კი არ გვევალება, მაგრამ ამისგანაც და კიდევ იმ შიშებისგან, მაგალითად, რომელიც არის დანაკარგი, დანაკლისი, ანუ სულიერი მდგომარეობის პოზიცია, რომ შენ გეშინია პანიკურად, ისეთი რამე არ მოგივიდეთ, განსაცდელში არ ჩავარდე, რომ ვერ გადაიტანო. ძალიან ბევრ ადამიანს, რომელსაც ეშინია აი ამ განსაცდელების, სწორედ ის განსაცდელები ეტანება. იცით რატომ, მეგობრებო? ის აფირმაციის ძალით. სწორედ იმ განსაცდელს უგზავნის იმ იმპულსს, რომ მეშინია. ანუ სულ მასზე ფიქრობს და გინდა არ გინდა, სამყარო ისეთია მოწყობილი, რომ გიგზავნის იმას, რისიც გეშინია. ხდებით? ამიტომ თუკი თქვენ დააფიქსირებთ იმას, რამის გეშინიათ, ყველაზე საუკეთესო საშუალება არის ის, რომ უფალო შემიწყარა. იყოს ნება შენი იტყვი უფალო და შენ თუ გწამს, რომ ღმერთს შენთვის კარგი უნდა და ღმერთს ყოველთვის კარგი უნდა შენთვის, ის გაივლის და ცუდი შენ აქცდება. ხო? ანუ ყოველთვის იფიქრე იმაზე, რომ როგორც კი რამე ხინჯი შემოვა ფიქრი შენს გონებაში, რაღაც შეგეშინდა, ზოგიერთ ადამიანს გაულებს ხოლმე ესეთი აზრი, რომ აი ახლა იქ რამე არ მოხდეს და ფიქრობს მაგაზე, დაძაბულია რა, გინდა არ გინდა ფიქრობს მაგაზე და პირდაპირ სამყაროს უგზავნის იმ მესეჯს, რომ მოხდეს. იმიტომ რომ სამყარო, რადგან სიტყვა არს, არ შეისმენს, გამოდის რომ ის ფიქრობს, რომ აუ იქ რო ის მოხდეს და მოხდება და იმიტომ რომ ხდება, ესე არის. ამიტომ ახლა ნახეთ როგორი რაღაცა ეს, ვინც იცის მაგიურმა ძალებმა აფირმაციის ძალით ინფორმაციას გაუშვებენ ხოლმე მედიაში, რომ აი აქ ეს მოხდება და ამდენი ათასი ადამიანობით ხალხი დაიწყებს იმაზე ფიქსო, აუ ეს მოხდება, უკვე მართლა მოხდება. იმიტომ რომ რაც უფრო მეტ ადამიანს, სულ მცირე 10 ადამიანი არის საჭირო იმისათვის, რომ მთელი ქვეყანა გადაატრიალო. თუ კი შენ ამ ადამიანს ერთ ვიბრაციაზე დასვა, იცოდეთ რა. ამიტომ მეგობრებო, იცით რა არის? შენ თუ შიში გამყოფებენ, იფიქრე, ეს არის აუცილებლად დაცემული სულიდან გამომდინარე. იმიტომ რომ სიხარული არის ღვთიური ენერგია და იმ ნდობა, ანუ შენ თუ ღმერთს მიენდობი, შენ ყოველთვის გეცოდინება, რომ არაფერი ცუდი, ანუ ყველაფერი კარგი მოხდება. ხდებით? შენ თუ გაშინებენ იმით, რომ მეორედ მოსვლა არის ჯოჯოხეთი და აქ ის უნდა გავიარო და ის, დაცემული სულიდან გამომდინარეა. შენ უნდა იცოდე, ღვთიური არის ის, რომ მეორედ მოსვლა ჯოჯოხეთის გავლა კი არ არის, სამოთხის დაწყება არის დედამიწაზე. ამიტომ შენ თუ შიში გამყოფებენ, თუნდაც მამაოებით ვინც გინდა ის, დაიკიდე რა, შენ იფიქრე, რომ მეორედ მოსვლა არის ქრისტეს მოსვლა დედამიწაზე და თუ ქრისტიანი ხარ, მიხვდები რაც უნდა დაიწყოს მერე, ხო? ქრისტიანული სულისკვეთების ადამიანები შეიკრიბებიან დედამიწაზე და აქ რა, მე ვერ ხვდები რატო გაშინებენ ხოლმე,
არა ხვდები როგორ ვერ ხვდები მაგრამ მაგაზე მეરે ვილაპარაკო ხო, დაცემული სულიდან გამომდინარე, შენ თუ თვალიკა გახსნილი, ეგრევე მიხვდები საძის დაცემული სული. და სად უნდა მოიგერიო ის? გასწიო უბრალოდ ესე ხელით გასწიო გვერდზე და აიგნორო. იმიტომ რომ რასაც დააიგნორებ, ის შენ აღარ გეწეპება, რასაც იღებ, ის შენ გეწეპება. შენ თუ გამუდმებით ფიქრობ ცუდზე, შენ ცუდი მოგეწეპება და შენ იქნები მუდმივად ცუდ მდგომარეობაში. შენ თუ გამუდმებით ფიქრობ სიყვარულზე, სიკეთეზე, ბედნიერებაზე, იცოდე, ეს პროცესია და ეს რთული პროცესია რო იცოდეთ. შენ თუ ამაზე დაიწყებ ფიქრს, მაშინ მიხვდები რომ რამდენად ჩამჯდარი იყო შენში ნეგატიური და რამდენად მოგიწევს მოგერიება ამ ნეგატიურისა. როგორი პროცესია იცით? აი იცხებ მე ბედნიერი ვარ და უცბად შემოდის სადღაც შემოდის ეს ცნობიერება რომ არა როგორ ვარ ბედნიერი ეს მტკივა ნახე მე კაი მოიგერიებ მაგას არ მტკივა იყოს მადლობა უფალო ხო თქვა მოიგერიებ ამ აზრს ხო ეხლა იქიდან შემოვა სხვა აზრი აი იქ რა ხდება მაგალითად საპატრიარქო ხალხს ატყუებს ჩემ შემთხვევაში საპატრიარქო ხალხს ატყუებს მე როგორ დავიჭირე ბოროტი ახლა იცით რომ სულ მქონდა ეს შეგზნება რომ აი ხალხს ატყუებენ ქართველებს ატყუებენ რაღაც არასწორ მდგომარეობაში არიან და ერთხელაც მივხვდი რომ ჰეი ეს როგორ ხდება ისე უნდა ხდებოდეს თავარია მე რას ვაკეთებ მე სულ იგივეს ვიძახდი მე. Ну, აფირმაციის ძალით იგივეში ვიყავი გაჭედილი რა და. როდესაც შენ გააცნობილებ იმას, ჰეი, დააიგნორე რა. არ არის ეგ შენი საქმე. შენ გაუში პოზიტივი, ხო? რაც უფრო პოზიტიურში ხარ, მით უფრო ღმერთის მსახურებაში ხარ. ასე რომ მეგობრებო, თქვენ ნუგეშინიათ, რომ დედრი თუ თქვენ ჩავარდით დედრი სიტუაციის მდგომარეობაში, ანუ თქვენში გადაჭარბებულად მდედრი ენერგია ეცადეთ რომ თქვენ ახვიდეთ რაღაც შემთხვევაში იმ დონეზე რომ ამან არ დაგაზიანოთ თქვენი თავი არ დააზიანოთ აი მაგალითად აიღეს შენი ხელი და მოეფერეს შენ თავს მოეფერე აი მართლა მოეფერე და მე ნახე რა მოხდება უთხარ დაამშვიდე შენი თავი და უთხარ ჰეი თუ არავინ არ არის შენს გვერდით მე ვარ შენს გვერდით ხდები ეს არის პროცესი მეგობრებო არ მოგერიდოთ და არ თქვათ რომ ეს ისულელია ეს არის მნიშვნელოვანი შენ გმართებს შენი თავის მოფერება შენი თავის ნუგეში გმართებს ამას ქრისტე გვასწავლის მე კი არ გასწავლით ასე რომ მეგობრებო ეხლა წავალ მე დაგემშვიდობებით შემა პატარამ დაიძინა მანქანაში ნახეთ ხო და მომეცა საშუალება რომ თქვენ გესაუბროთ ეხა წავედი მე, მივდივარ წმინდა გიორგის სალოცავზე და იქ უნდა გავაგზავნოთ კერპტრაბა ხო უბრალოდ განდობთ იმას, რაც მაქვს გეგმაში დღეს, გავაგზავნოთ ჩვენ წმინდა გიორგის სალოცავის რემონტი. თქვენ კი გისურვებთ ბედნიერ დღეს და გისურვებთ, რომ გაგეხსნათ ის თვალი, სადაც დაიჭერთ აი ამ განსხოვებას, სად უნდა ეძებოთ ღმერთი და სად უნდა დაიჭიროთ ხაფანგი დაუდოთ და მოუწყოთ ბოროტი ან დაცემული სულის ძალას. დღეს ძალიან საინტერესო რაღაც მოვისმინე რომ თურმე არ ამას ხო დროს მოგიყვებით თორე გამიგწელდება. კარგი, აბა წავედი ხო და გაკოცეთ? აბა როგორ გაკოცეთ? ესე ხო.